ახლა მოვედი მეგობრებო სახლში, გარეთ არის საშინელი ქარი და მეტყობა კიდევ ვარცხნილობაზე. ცოტა მოწესრიგდები, თმას გავისწორებ და გაჩვენებ თუ რა გამოვიწერე თემიდან და ჩამომივიდა. მოკლედ, ძალიან ღარია. ყველაფერი არ ჩამომსვლია, თუმცა ნახოთ რები ჩამომივიდა. გუშინ საღამოს ჩამომივიდა, თუმცა მე სახლში არ ვიყავი. მუშაობდი, მე ერთი სამსახურიდან მეორე სამსახური დამეწყო. ანუ ორი სამსახური მქონდა გუში და აი გადავიწვი ხალხო მართლა, ძალიან ცუდად ვიყავი ბოლოს და არაფრის თავი არ მქონდა მართლა და მეთქი ხვალ გადავიღები. ესეც ჩვენი ამანათი, ვნახოთ როდეს შეგვიდით. აი მე ხალხო არც მახსოვდა რამდენი რაღაცა თუ გამოიწერე და თან ის არის ყველაფერი არც არის ჩამოსული. აუ როგორ ვიხარია. დავიწყოთ თმის რეზინები, არ ვიცი რომ რამდენად კარგი ხარისხია. იმედია კაი ხარისხია თუ არა და ანუ რა ვქნა. შემდეგი არის ჩემი ყელსაბამები. ჯამანაი, ჰოროსკოპით ვარ ჯამანაი. გამოწოს. კაი. შემდეგი არის წკაპი წკუპები და ფოტოზე იყო საერთოდ სხვა ფერი და ეს წითელი არ მინდოდა. მე უფრო მინდოდა შინდის ფერი. და გაჩვენებთ ახლა ეს რატო გამოვიწერე. შინდის ფერი წესით. და ახლა გაჩვენებთ თუ რატო გამოვიწერე, მაგრამ რა ვიცი, სხვა ფერია. და რა, ჩათს გამოვიწერე და მინდოდა შემეხამებინა, მაგრამ ვერ ვიტან გახსნებს და ჭყრიალის ხმებს. რეფქენა, იმედია კაი ხარისხია, თორე გული დამწყდება. კიდევ ერთი ჩანთა მეგობრებო, ანუ რა გავაკეთე, გიждები ჩანთებზე და აი რა ვქნა, გოგო ვარ. მე მგონი საყვარლობა, თუმცა ხარისხი არ ვიცი. ეს არის ლაკი. ცოტა ცუდად არის დადებული თუ რაღაცა და გასასწორებელია ცოტა. ნუ მომწონს რა. უკეთეს ველოდებოდი, თუმცა ფასი შესაბამისია. ოდნა უკეთესია ფასთან შედარებით. მაგრამ ამაზე რა ვთქნო? მე მგონი, ნუ ჯანდაბას მაინც გავიკეთებე ხომ? ძალიან მიხარია, ჩანთები მიყვარს ძალიან და აი საჩუქრები და რადგან ჯერჯერობით ბოლო პერიოდი არის, ვერავინ ვერ ხვდება რომ საჩუქარი რომ აჩუქოს. მე თვითონ ჩუქრი ჩემ თავს. ეს არის ჩემი ტელეფონის кейსი. სხვათა შორის ეს ფერი ძალიან მიყვარდა ადრე და შილაკს ვიკეთებდი ხოლმე ამ ფერს. ვისვამდი. ხო და რა ვიცი, მე მგონი ჩემ ტელეფონს მოუხდება. ჩემ ტელეფონი არის ღია ის ფერი და რა ვიცი, მე მგონი ერთი კიდე უნდა იყოს. ჯერჯერობით ვერ ვხედავ და მაგამდეც მივალ ალბათ. აი დავინახე ხალხო. ამას ველოდებოდი რაღაც. ანუ კაცოც ქალიავაზა. იმედია მოხდება. გიждები ხალხო, აი იმდენი кейსი მაქვს, მართლა არ ვიცი სადრა წავიღო ხოლმე და კიდევ ეს ორი დაემატა. წინადაც ხო ვიყიდე წინა ვიდეოში ხო გაჩვენეთ. კიდევ ეს ორი, ანუ სამი кейსი მაქვს ახალი. ხო რადიკალურად განსხვავებულები მინდოდა ეს кейსები, იმიტომ რომ ნუ ერთი და იგივეები რაც მინდა ხო. გადავედით, ესე იგი ეს არის ფრჩხილებისთვის. ფრეზა, სეკუნდიდან დაგანახებთ. ნუნებისთვის არის ეს. კი მაქვს, მაგრამ კიდე დავამატერა, კიდე ვაპირებ გამოწერას. ეხლა ვნახავ ამას როგორი ხარისხია. წინაზე დედიკომ გამომიწერა და ძალიან მომეწონა სხვათა შორის. ხო და ნუ სავარაუდოდ ეს ძალიან კაი ხარისხის იქნება. ანუ კაცრავად ახლა გაჩვენებთ რამდენი სტიკერები მაქვს ხალხო? ფრჩხილების, მორჩა. ხო არ ვიცი.
ანუ აქ კიდე რა ერთმანეთს შელაგია კიდე ხახო. ეს არის შავი გულები და თეთრი გულები, დიდი და პატარები. და ამის ქვეშ არის უკვე წითელი და თეთრი გულები, ხდებით? ნახით, რა შეყვარლობებია. მე ძალიან კარგად ვხატავ, მეგობრებო, ბავშვობაშიც ვხატავდი. და მოკლედ, მაგრამ ეს არის ძალიან მარტივი ალტერნატივა, რომ დავაკრათ ფრჩხილებზე, მასტერებო. და რა ვიცი, სამშვენიერია ჩემი აზრით. შემდეგ გადავიდეთ ჩემ საყვარელ სტიკერებზე. წარმომწონს. სხვადასხვა ზომის არის, მეგობრებო, ჩვენი ალუბლები. და მინდა რომ დავიკრა მერე. შემდეგი არის ესეთი სტიკერები, ესეც არის ფრჩხილის. საახალწლო, ნახეთ რა საყვარლობებია, ხახო. შამპანურის თუ ღვინის ჭიქებიც არის. მოჩონს. კაი. და შემდეგი არის პიპკები. ვაიმე, ძალიან მიყარი ახალყო. აი ბედნიერება არის წვრილმანებში. კარგი, შემდეგზე გადავიდეთ. გამოვიწერე ჩხილის გელი. ძალიან იაფად მეგობრებო და ფასაკლებები იყო თან. და იმედია რომ ხარისხი კარგი იქნება. ვნახოთ, ვნახოთ, ჯერ არ გავხსნი. მე რა ჩერჩხილზე დავტესტავ. ვიცი რამოდენიმე გოგო რომლებმაც გამოიწერეს ტემოდან გელები დასაგრძელებლად და ასე შემდეგ და ძალიან კმაყოფილები არიან და იმედია ეს კონკრეტული გელიც კარგი იქნება და მეც ყველაფერი დავრჩები. შემდეგი რა არის? შემდეგი არის ფრჩხილის ხლიბები. და იმედია ესეც კარგი იქნება. 5 ცალი არის შეფუფაში, ნახეთ. ეი, ეს აღარ მახსოვდა. ეს არის მეგობრებო, ფუნჯები ფრჩხილებისთვის. ერთი ფუნჯი მაქვს უკვე ახალი და კიდე სამი შეემატარა და რაც მიხარია. ეს არის სამაჯურების ნაკრები. მოდით ვნახოთ. დინახი. კიდე სამაჯურები. პირველი ხალხო, კალათში ეს ჩავაგდე. როდესაც ვიწერ დინახი. ფაცალკეთს და გათვალიერებინებთ. ერთი არის ასეთი, ასეთი ფორმის, ასეთი და ასეთი. და ეს არის, ნუ ერთი არის, სამი ერთი. იმედია ჩამეტევა. ნუ ეხა 11 კილო დავიკელი და ეს თუ ჩამეტიოს. კი, და მგონი დიდი. სიმართლე რომ გითხრათ, ვერ ვიტანს თავაცეს, მაგრამ რა ვიცი, რამ ამაცანც არა. მოდით შევქნათ ჩვენი გემოვნებით, ასე იგი პირველი რა იყოს, პირველი ეს იყოს. აუ, ინდოელებს რა უკეთია თქო, ხა სხული ესე თრიალ ხელებზე. აუ, ერთმანეთში ეტოირეა. მე არ ვაპირებ, რომ ესე ქონდეს ასხმული. ანუ ცალცაკე ყველა ძალიან მომეწონა, მაგრამ ამათი ჩხარუმის ნერვი რადგანაც არ მაქვს, ცალცაკე გავიკეთებ. ვაგრძელებ მეგობრებო, მეთქინოთ ის მომხსენი. კიდე ეს რაღაც გამოვიწერე და გავარკვევ რა არის. ეს არის მატი უჩ საცხი. აბა ნახოთ. საოც არის სურნელი აქ. მე ვგიჟდები ასეთ ფერებზე. ფუნჯი არ მახსოვს ეს ფუნჯი როცა. გადავიდეთ შემდეგზე და ეს არის გუაშა. ხახო, ამას რომ ველოდებოდი, ისე ალბათ არაფერს. კიდევ მაქვს ნივთები გამაწერილი, რომლებიც არ ჩამოსულა ჯერ. ხო და ველოდები. ეს არის გუაშა, რომელიც არის საოცარი და ყველას გირჩევთ, რომ იყიდოთ. ტემუზე იყიდება ორლარამდე ღირს ფასტაკლებით.
თუმცა კოსმეტიკურ მაღაზიებში, აი თბილისში რო არის ძალიან ბიუტი რაღაცები, მან ტყიდიან 50 და 60-რაცა. არ დაგოიმდეთ. ძალიან მშვენიერი რაღაც არის. ანუ სასწაულია, აი სისხლის მიმოქცევა. თუ გინდა რომ კარგად გქონდეს და თუ გინდა რომ აი ეს მოიშორო, აი ეს ადგილები უცილებელია ხახო, ნახეთ. ანუ მე მგონი ცოტა დიდი ვიდეო გამოვა, მაგრამ ძალიან კარგი, ანუ ბევრი საინტერესო ნივთი გამოვწერე. ეს არის ბეჭდები, მეგობრებო. ასეთი დიზაინის არის. ეი, ძალიან მაგარია ხახო. მე ძალიან მომწონს რაღაცა უცნაურობები. ანუ ეს ხო არის ესეთი, ეს არის ესეთი. და ეს სადღა გავიკეთო. აუ, ეს მომწონს, იმას ძალიან ეს მომწონს. ეს აღარ მოხსოვდა. თანჭერვის საყარელი ფერია. ერთ-ერთი. ამასაც აუცილებლად აღწევ და თქვენს გაგიზიარებთ. მოდით ვნახოთ შემდეგი. ეს არის მარგალიტის ეფექტის გასაკეთებლად. შემდეგი არის ესენი შევუხამე ერთმანეთს. ძალიან კარგი ხარისხია. არ მოველოდი, მეგონა რომ ძალიან ესეთი ბანძუშკა იქნებოდა. ხახო, ესიცით რა არის? ეს არის შავი წვრილი რეზინები, რომლებიც იმ ვარცხნილობისთვის არის საჭირო. ამ სავარცხლებით რომ ეცდება. ეს მინდოდა რომ თქვენთვის მიჩვენებინა, იმიტომ რომ არის ფანტასტიკური რაღაც. გიჟდები ესეც ვარდისფერი როა. ეს არის სავარჯიშო, რომელიც ფეხებზე უნდა მოვიბათ და ისე ვივარჯიშოთ. მორჩა მეგობრებო, არ მეგონათ უამდენი ნივთი იქნებოდა. და ეს იყო ჩვენი თემურის unboxing-ი. ამ ვიდეოს ბოლოს ჩაგისვამთ, დედაჩემმა გამოუწერა რიჩის ჟაკეტი. მოდი, იყო სპორტული ჟაკეტი. და მინდა რომ ნახოთ როგორი საყვარელი არის. აქ ჩავსვავ და მე კი დაგემშვიდობებით. ნახეთ რა ლამაზი რაღაცა თვია. ზაღუკა. როგორ გიხდება დუდიკო? რა ლამაზი ხარიჩი. მოკლედ ხალხო, ვიდეოს რომ ამონტაჟებდი, დამირეკა კურიერმა და შემდეგი ამანეთი მომიტანა. ახლა მეორე სახლში ვარ და გადავედი იქ ხარეს. დედა როგორ დავიყანა? ხო და ამ ვიდეოსაც მივაბამ და გაჩვენებთ. მოკლედ ახლა რეები მომივიდა. მაგრძელებ ხალხო, მეორე ამანეთში. ესე იგი, პირველი არის ესეთი ჩუსტები, რომელიც ბებომ შეურჩია ჩემს პაპას. ახლა გადავიდეთ შემდეგზე. ეს რა არის? მართლა ვერ ხვდები. ერთი წუთით. ანუ ჩემი საყვარელი თამაში. მე ჩემ მამიდაშვილებთან ვიყავი და ვითამაშეთ რამოდენიმე სამაგიდო თამაში და ერთ-ერთი იყო დამნაშავე. აუცილებლად ვითამაშებთ მე და ჩემი და და მე მგონი ერთი კიდე გვინდა მესამე, იმიტომ რომ მინიმუმ 3-მა უნდა ითამაშონ. შემდეგი არის ასეთი ვაზასავით, 4 განყოფილებიანი ვაზა. შემდეგი არის სამზარეულოს ნიჟარაში და სამაგრებელი, ფუჭრის სარეცხი, გრუბელი და სახეხი მოათავსო. შემდეგი არის ასეთი თეთრეული, ცოტაზე გავხსნი რომ გაჩვენოთ, თამეს მაინტერესებს და მე თაღარ გავხსნი, თორე მე ჩადება მეგარება. ასეთია. ხო, კი დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო. უკვე ნამდვილად დაგემშვიდობებით. იმიტომ რომ არაფერს აღარ ველოდები და დავამონტაჟებ ამ ვიდეოს და აუცილებლად დავდებ მომავალ ვიდეომდე.